შორაპანის ციხე, ეს ადგილი ამ სოფლის სავიზიტო ბარათია. უძველეს ნაგებობას იმერეთში ჩასული ტურისტები ხშირად სტუმრობენ, ასევე ხშირად ამ ციხეს ხატავენ მხატვრებიც. თუმცა შორაპანში ცხოვრობს ადამიანი, რომელმაც ციხის ზუსტი ასლი პატარა ქვებით და კენჭებით გააკეთა. ლევან ქაჯაია სხვადასხვა ისტორიული ნაგებობის მაკეტებს თავის პატარა სახელოსნოში ქმნის. ეს საქმე მისი გატაცებაა. ნაკეთობებზე საკმაოდ დიდ დროს ხარჯავს, თუმცა ჰობი მისი შემოსავლის წყარო არასდროს ყოფილა. ყველაფერს, რასაც საკუთარი ხელით აკეთებს, შემდეგ ახლობლებსა და მეგობრებს ჩუქნის. ალბათ ერთი 7-8 წლის უკან დაიწყე, ჩემი შვილი იყო პატარა და მოისურვეს, რომ პატარა აი შორაპნის ციხე რო გაიკეთებიათ იმის მაკეტი და აი მის მერე დავიწყეთ პატარა ქვიშებით გაკეთება. ყველა მიიღო მონაწილეობა, ნახავდით ალბათ სკოლაშიდაც. რა ვიცი, მის მერე გავიდა დრო და ნელ-ნელა ვაკეთებ ხოლმე ესეთ რაღაცებს, როცა დრო მაქვს. ლევანსგან განსხვავებით საკუთარი ხელობა შემოსავლის წყარო დაქცია მურაჩველიძემ, რომელიც ხეზე მუშაობს. მის მიერ შექმნილი ნაკეთობები საკმაოდ დიდი მოთხოვნით სარგებლობს და მურადის ნახვაც ყველაზე ხშირად სწორედ მისივე სახელოსნოში შეიძლება. ხეზე ჭრა მან ადრეული ასაკიდან დაიწყო. თითქმის ესე რომ ვთქვათ, აი სკოლა რო გავამთავრე მაშინ. მან დედას მუშაობდი ხო, მამაჩემს უბრალოდ იყო რომ ამის ვაკეთებდა და ამიგე და ვსწავლობდი, მაგრამ ეს ინტენსიური მუშაობა უკვე გარიდან ჩამოვიდა და მე დავიწყე. ძირითადად მუშაობს რელიგიურ თემატიკაზე. მის გაკეთებულ ნივთებს არა ერთ ეკლესიაში ნახავთ. რა თქმა უნდა, ნებისმიერი ნაკეთობა წინასწარ თანხდება სასულიერო პირებთან იმისთვის, რომ რომელიმე ორნამენტსა თუ ნახატში რამე შეცდომა არ გაიპაროს. როცა ის სიკვეთ არის, ლიტერატურას მოვიძიებ, ხოლმე წიგნებს მოვიძიებ, აი მაგალითად ესაც სულთა ქართული პროფილი უნდა იყოს და ხატი, აი 13-12 საუკუნის. ამობეჭდავ ხოლმე, შევანთავ ხოლმე ეკლესიასთან, ანუ თვითონ მეტყვიან არ შეიძლება რაც არა და მე ვათანხებ და მე ვაკეთებ რა გადაგვაქვს ჯერ იმაზე პატარა სხვათავად მე მასშტაბებით მე ხეზე გადაგვაქვს მე ხეც აუცილებლად სუფთა უნდა იყოს ძირითადად საცხით ვაკეთებ საცხვი ეს ისა მე ყიმასშვებით ლაკით და ამუშავებთ ხანდახან მარტივ ნაკეთობებს ადგილობრივ ბავშვებსაც აკეთებინებს. ახალგაზრდების დაინტერესება ამ საქმით დიდი არ არის, თუმცა თუ ვინმე სურვილი გამოჩნდება, მურადი ყველაფერში სიამოვნებით ეხმარება. მეზობლებს, ბავშვებს რამეც რომ ვაკეთებ, მოდიან ხოლმე, თვითონ მოდიან ჩემთან და უნდათ რომ ისწავლონ, მაგრამ ცოტა ძალიან ის არის სახიფათო. აი მეც რამოდენმე გავიჭერი ხელი, ძალიან ალესილია და ბავშვებს კიდე ვერ მაშველი რომ თითი არ არამი არ დაიზიანოს. არ ხელი არ გააჭას ამის. არ შეიძლება შორაპანში გაიაროთ და თვალში ეს სახლი არ მოხვდეთ. ბამბუკით გაწყობილი ფასადი ყველა ყურადღებას იქცევს. აქაც ადგილობრივი ხეზე მუშაობის ოსტატი ცხოვრობს, რომელიც ავეჭდა და სხვადასხვა ნივთებს აკეთებს. ავთანდილ პარფენოვის ნაკეთობებს უკვე ყველა ადგილობრივი ცნობს. კაცის ქვეყანა აირდაირია. პროფესიიდან გამომდინარე, ზღოლად მუშაობდი ქარხანაში და всё. დავდიოდი. რეცეპტში და ქარხნიდან და მის ხოლმე დამთავრდა და მეც დავჯექი სახლში და დავიწყე მოკიდე ხელი ერთი სკავსაგერ ახლობელი კაცი ტოლვილი და იმან დაგვაწყებია ჯერ ჯრებზე პაციენტზე რაც ხა მუზა გაიცნა და რა ვიცი მომივა და ვაკეთებ რაც მომინდება ვაკეთებ საკუთარი სახლის თითქმის მთლიანად თავისივე ნამუშევრებით აქვს მოწყობილი დაწყებული მაგიდიდან დამთავრებული ჭაღით ერთადერთი რაზეც გულისხმება ისაა რომ ამ ძველი ხელობის სწავლა ახალგაზრდებს არ უნდათ ვიღაცას ხონდა ინტერესი და ტელეფონი რა არის ამ ტელეფონში თუ რა ვიარც ასე ხელი მუშაობა არ აქვს უკვე არა და მე და პატარა ახალგაზრდა ვიყო რომ სიამოვნე ვიძები ხონდა მუშაობა აი ესე ცხოვრობენ შორაპნელი ოსტატები. მათი ნაკეთობების ნახვა კი აქ ჩამოსვლის შემთხვევაში ნამდვილად ღირს.